დღევანდელ რუბრიკაში ვისაუბრებთ მასშტაბური პროექტების განხორციელებამდე და მშენებლობის პარალელურად მიმდინარე სხვა ღონისძიებებზე, რაც მოიცავს გარემოზე ზემოქმედების შეფასებას, სოციალურ ღონისძიებებს, კომპენსაციებს და განსახლების გეგმას. რომლის შემადგენელი ნაწილია ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიცაა ზემოქმედება ჰაერის ხარისხზე, ვიბრაცია ზემოქმედება წყლის რესურსებზე, ფლორასა და ფაუნაზე, ნიადაგზე, გეოლოგიურ გარემოზე, სოციალურ ეკონომიკურ ზემოქმედება, პროფესიული ჯანდაცვა და უსაფრთხოება, ასევე მასშტაბური პროექტების ფარგლებში კეთდება სხვადასხვა ინფრასტრუქტურა მოსახლეობისთვის, როგორიც არის ადგილობრივი მნიშვნელობის სოფლის გზები, ეწყობა წყლის სისტემები, საკანალიზაციო სისტემები, სპორტული მოედნები, სხვადასხვა კამპანიები და ღონისძიებები ტარდება სკოლებში, მაგალითად საგზაო უსაფრთხოების კუთხით, გარემოს დაცვის კუთხით და ასე შემდეგ. ამ თემაზე ახლავე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარია საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე სალომე წურწუმია. მოგწანდით. დილამშვიდობის. შეგიმჩნევი ალბათ ხო საქართველოს მასშტაბით ყველგან მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის სამუშაო. მე ბევრი მქონდა გაგებული საბოლოო ჯამში გზის მშენებლობასთან დაკავშირებით სიახლეები, მაგრამ აი კვირას ჩემ თავზე გამოუცადე და ისე ჩამოვედი ბათუმიდან თბილისში. იყო 3 საათი. მე თვითონ ვერაფერი ვერ გავიგე. არა, 3 საათი არის, აღმოჩნდა ცოტა ნაკლები, მაგრამ თვითონ ის ამბავი, ცოტა მეტი უფრო სწორად, მაგრამ თვითონ ის ამბავი, რომ არ შევწუხებულ ვარ და მშვიდად ჩამოვედი, ჩემთვისაც აღმოჩენა გახდა. კი, ჩემი აზრითაც ერთი სიამონება უკვე ბათუმში წასვლა და წამოსვლა, მისადაც მიყვარდა მართალი გზით კარგი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მასშტაბური პროექტები როგორც წესი იწვევს რაღაცა სხვა ინფრასტრუქტურულ დიდ სამუშაოებსაც და ასევე იწვევს უარყოფით ზეგავლენასაც, ეს არის გარემოზე ზემოქმედება ხო ამ შემთხვევაში. როგორ ხდება და როგორ ახერხებ თქვენ აი ამ ზემოქმედების შემცირებას? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა დღევანდელ დღეს მოწვევისათვის და ამ თემაზე სასაუბროდ მოწვევისათვის. გარემოზე ზემოქმედება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რა თქმა უნდა, პროექტებში და თავიდანვე, როდესაც იწყება გზის ალტერნატივების შერჩევა, პირველ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტად განიხილება გარემო და ალტერნატივა იმგვარად უნდა შეირჩეს, რომ გარემოზე მოხდეს მინიმალური ზემოქმედება. თუმცა პროექტები იმდენად მასშტაბურია, რომ საერთოდ ზეგავლენის თავიდან აცილება შეუძლებელია. ძლებელია შესაბამისად მზადდება გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელიც არის პროექტის შემადგენელი ნაწილი და განისაზღვრება შემარბილებელი ღონისძიებები, რაც უნდა განხორციელდეს პროექტების მიმდინარეობის დროს. მაგალითად, გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის დროს ვაფასებთ ზემოქმედებას ფლორაზე, ფაუნაზე, ხმაურზე, ფონურ გარემოზე, გეოლოგიურ პროცესებზე, შაშიშ პროცესების გააქტიურების რისკებზე, ადამიანის სიცოცხლეზე, ჯანმრთელობაზე და გომ უკვე როგორი ზეგავლენა შეიძლება კონდეს, სოციალური ზეგავლენა შეიძლება კონდეს პროექტს. ამისთვის მზადდება, რა თქმა უნდა, ეგრეთ წოდებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელშიც გათვალისწინებული გვაქვს შემარბილებელი ღონისძიებები და თვითონ ყველა პროექტს აქვს თავისი გარემოს დაცვის მართვის გეგმა, რომელიც პროექტის შემადგენელი ნაწილია და ითვალისწინებს გარკვეულ სპეციფიკებს ამ პროექტში, ვინაიდან პროექტ ტერიტორიულად სხვადასხვა ადგილას მიმდინარეობს პროექტები და შესაბამისად განსხვავებულია გარემო მთელი საქართველოს ტერიტორიაზე. მაგალითად ქონდა გვაქვს ბიომრავალფეროვნების დაცვის კუთხი და ფლორისა და ფაუნის დაცვის კუთხი, გვაქვს სხვადასხვა სახის ღონისძიებები გათვალისწინებული, ქონდა ერთ-ერთი მაგალითად ქვეშეთიკობის პროექტის ფარგლებში დაცული სახეობა ყავდა, როგორც იყო ფასკუნჯი და მისთვის ბუნებრივი გარემო შექმნის მიზნით სათანადო ღონისძიებებს ვატარებთ, რომ ბუნებრივი გარემო შევინარჩუნოთ იმ ტერიტორიაზე, სადაც ბუდობს. ქონდა შემთხვევები, როდესაც მაგალითად კუები, დაცული კუები იქნა აღმოჩენილი ერთ-ერთ პროექტის ფარგლებში და მათი გადაყვანა მოხდა სპეციალური სხვა ადგილას და ბუნებრივი გარემო შექმნა. თუ სწორად გავიგეს, ის ასაც მე ჩვენ უკვე ხედავთ გზების სახით, სამ მნიშვნელოვან კომპონენტს მოიძოს. ერთი თავად გზების პროექტირება, შემდგომ უკვე შესწავლა მოსაოდნელი საფრთხების და ზეგავლენის და მესამე არის უკვე აი ყველა კონკრეტულ პროექტს აქვს კონკრეტული გეგმა, როგორ შეამცირდეთ აი ეს ზემოქმედება. ნამდვილად ესეა. გვაქვს მაგალითად წინასწარ სწავლობთ ტერიტორიაზე არსებულ ბიომრავალფეროვნებას და შესაბამისად მაგალითად ერთ-ერთ პროექტში გავზარდეთ გასასვლელების სიმაღლე, რომ ირმებს შეეძლოთ ქვემოთა გზის ქვემოთა გაძრომა, მაგალითად გვაქვს შემარბილებელი ღონისძიებები დაცულ ტერიტორიაზე სამშენებლო სამუშაოების წარმოების კუთხით, მაგალითად ერთ-ერთ პროექტის ფარგლებში გაგრძელული გვა გარკვეული პერიოდის განმავლობაში მუშაობა იმისთვის, რომ არ მოხდეს გარემოზე ზემოქმედება. შესაბამისად პროექტებს მოყვება თავისი გარემოს დაცვითი მართვის გეგმები და საკომპენსაციო ღონისძიებები. მხოლოდ ჩუმათელეთი-ხევის პროექტის ფარგლებში მხოლოდ შარჩან დაურგეთ 35000 ხე, საიდანაც 10000 იყო კავკასიური
ორი ფიჭვი, რომელიც მოწყვლა ჯგუფში არის უკვე გადაყვანილი. ის უკვე სოციალური ღონისძიებები. არა, ეს არის გარემოს დაცვითი ღონისძიებები, გარემოს დაცვითი ზემოქმედების შემარბილებელი ღონისძიებები და საკომპენსაციო ღონისძიებები, რომლებსაც ვატარებთ. თითოეული გარემოს დაცვითი შეფასების დოკუმენტს მოყვება თავისი საკომპენსაციო ღონისძიებები, თუ ჩვენ ვერ ხდება გარემოზე ზემოქმედების შემცირება, შესაბამისად არის ხმა საკომპენსაციო ღონისძიებები გათვალისწინებული, რომ ეს ბუნებრივი ჰაბიტატები არ დაიკარგოს. კი ბატონო, აი ახსენა სოციალური პროექტებით და ღონისძიებები ვახრომ და აი ამ მიმართულებით რას გულისხმობ ზოგადად ეს სოციალური ღონისძიებები? სოციალური ღონისძიებები გულისხმობ შემდეგს, რომ თვითონ პროექტი, როდესაც იწყება, რა თქმა უნდა, გარემო და სოციალური ერთმანეთთან დაკავშირებულია, ესენი განუყოფელი ნაწილი, ერთმანეთისგან განუყოფელი ნაწილი არ არის, ვინაიდან თვითონ როგორც თქვი, გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტში ჩვენ სოციალური ნაწილის კომპონენტიც არის გამოკვლეული. პროექტის დაწყებისთანავე დგება განსახლების სამოქმედო გეგმა, სადაც გათვალისწინებული გვაქვს საკომპენსაციო ღონისძიებები. თვითონ პროექტი მასშტაბურია და რა თქმა უნდა ზემოქმედება კერძო საკუთრებებზე დიდია და შესაბამისად გათვალისწინებული გვაქვს კომპენსაციები როგორც შენობებისთვის, ნაგებობის ღობისთვის, ნებისმიერ მიწის ნაკვეთზე, რაც შეიძლება შეგხვდეს, ერთწლიანი ნარგავი, მრავალწლიანი ნარგავი, წყარო, ჭა და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველა ნაგებობის კომპენსაცია გათვალისწინებული და ეს ანაზღაურების დათვლა ხდება საერთაშორისო მეთოდით და შესაბამისად ჩანაცვლებით ღირებულებით, მაგალითად შეიძლება დღეს ახლის საბაზრო ღირებულება ბევრად ნაკლები იყოს, ჩვენ არ ვიცვლით ცვეთის გათვალისწინებით ამ ღირებულებას, არამედ ახალი მსგავსი ზომის ახლის ასაშენებლად რა თანხა იქნება საჭირო, ზუსტად ეს არის კომპენსაცია. სოციალური ამით ამაინტერესებს, აი სახლი რომ ახსენეთ, თქვათ აი ახალი გზების გამო, ასე ვთქვათ. დიახ, ახალი გზების. ბევრი საცხოვრებელი სახლის დანგრევა ან არ ვიცი, მოგიწია. ასე პროექტის ზემოქმედების ქვეშ ექცევა გარკვეულად და ძირითადად გზები უვლის დასახლებულ ტერიტორიებს, მაგრამ სადაც დასახლებულ ტერიტორიის თუ როდესაც შემოვლით, შესაძლოა სოფელში გავდიოდეთ, სადაც გარკვეული სახის სახლებზე იყოს ზემოქმედება. ან მიწა. ან მიწა, რა თქმა უნდა, და ამ შემთხვევაში გათვალისწინებული გვაქვს შესაბამისი საკომპენსაციო ღონისძიებები. ეს არის საკმაოდ არასაბაზრო ღირებულება, არამედ ჩანაცვლებითი ახლის ღირებულება. ამასთან აქ მნიშვნელოვანია, რომ ეს საკომპენსაციო ღონისძიებები, მაგალითად მოწყვლადი ჯგუფებისათვის კიდევ დამატებითი კომპენსაციის გაცემას ითვალისწინებს, მაგალითად თუ ოჯახი არის ქალის მიერ მართული, მისთვის დამატებითი კომპენსაცია გათვალისწინებული, თუ მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ყავს, მაგათვისაც დამატებითი კომპენსაცია და გარემოს შექმნა არის გათვალისწინებული. და სოციალური ღონისძიება პროექტის ფარგლებში არ ამხოლოდ ფულად კომპენსაციას გულისხმობს, არამედ გვაქვს სხვადასხვა აქტივობები გათვალისწინებული. მაგალითად, ხევიუბისას პროექტის ფარგლებში გენდერის კომპონენტს ვითვალისწინებთ, რომ ქალების შესაძლებლობები გავაძლიეროთ პროექტების მიმდინარეობის ფარგლებში. ხევიუბისას პროექტის ფარგლებში შორაპანი არგვეთას პროექტის ფარგლებში, რიკოთის მონაკვეთზე საუბრობ ამ შემთხვევაში, ქვეშეთიკობის პროექტის ფარგლებში გვაქვს გათვალისწინებული სხვადასხვა ტრენინგები სამეწარმეო საქმიანობის და ბიზნესის განვითარების შესაძლებლობისათვის. ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი. მე რომ ბიზნესზე გისმენთ, არა, ანუ პროექტია, რომელსაც არ აქვს შედარებით ნაკლები მნიშვნელობის კომპონენტი, ყველაფერი ძალიან კარგია. მაგრამ თქვენ რასაც საუბრობთ, ეს შეგრძნების დონეზე ბუნებრივია ვიღებთ. მაგრამ შეგრძნების დონეზე ვღელავთ, რომ ნაზუკს უვლით გვერდს. აი აჭარაში ხო? ყავაზე სტაფონის შეიძლება ხო? ნუ უკვე საფრთხის ქვეშ არის ეს მგზავრობის ფოლკლორი და ამგარი შროშა იგივე თავისი. ესე იყო სურამში ხომ გავჩერდებით, ეს სტაფონში ხომ გავჩერდებით, ხაშურში, ნუ თუ სადმე ვიდეთ აგარაგზე იქ უნდა შეგვეძინა ჰამაკი და ასე შემდეგ. მოკლედ, აი ეს ამბავი ეხა ბუნებრივია, ეს ახალი გზები გვერდს უვლის ამ ჩვენთვის ტრადიციულ და მნიშვნელოვან მოკლედ ლოკაციებს. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ба როგორ იქნება შესაძლებელი და როგორ განხორციელდება შემდეგ უკვე როდესაც დასრულდება პროექტი. პროექტები, ზოგადად პროექტირების ეტაპზე ეფუძნება მდგრადი მართვის პრინციპებს, რაც იმას ნიშნავს, რომ გზის მიმდებარე რა, ასე ვთქვათ, სამეწარმეო საქმიანობა გვაქვს, მას არ უნდა დაეკარგოს, ასე ვთქვათ, თავისი ღირებულება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, შროშიდან დავიწყებ. თავიდანვე პროექტშივე გათვალისწინებული იყო ადგილი იმ პირებისათვის, რომლებიც შროშაში რეწვის ნაკეთობების გაყიდვის რეალიზაციის საქმიანობას ეწევიან. ეს ადგილები პროექტი, როდესაც დასრულდა, უკვე ეს მონაკვეთი გახსნილია. უბისა შორაპნის აქ ეს ადგილი უკვე მოწყობილი იყო და ამჟამად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის მოწყობა. ეს იქნება კულტურულ ლანდშაფტთან შერწყმული შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩაეწერება ზოგადად იმერეთის რეგიონში და მოსახლეობას, მოქალაქეებს, მგზავრებს მიეცემათ შესაძლებლობა იგივე რეწვის პროდუქტები, აი ზუსტად ეკრანზე ჩანს ახლა ეს ტერიტორია, შეიძინონ გზად. კი ბატონო, აქ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს საგზაო უსაფრთხოების არანაირი
წესის დაცვით არ ხდება პროდუქციის რეალიზაცია. Და ამ შემთხვევაში ყველა პროექტში გათვალისწინებულია საგზაო უსაფრთხოების ღონისძიების დაცვით მათი სამიწარმო საქმიანობის განვითარება. ნაზუქებზე რა ვთქვით? ნაზუქებზეც ანალოგიურად, ზუსტად ანალოგიურად ადგილები გათვალისწინებულია ზემოსიაურ ჩუმათელეთის მონაკვეთზე, ადგილი უკვე მოწყობილია და შესაბამისი ღონისძიებები არის დაგეგმილი, მიმდინარეობს უკვე ინფრასტრუქტურის მოსაწყობა. და მივატეკით ზესტაფონს. აი რა ხდება ზესტაფონში? ზესტაფონის ყავა და ხაჭაპური, ეს არის გარკვეული კულტურა, რომელიც ჩამოყალიბდა გზად. ჭადი და ყველი და ზესტაფონში ყავა და ხაჭაპური და ყველი და ანალოგიურად ბადიაურშიც იგივე გვა გათვალისწინებული ზესტაფონში შორაპნის კონცთან არის უკვე დაიწყო შესაბამისი ღონისძიებები სავაჭრო სივრცის მოსაწყობად, სადაც ყავებისა და ამ ხაჭაპურების რეალიზაციის შესაძლებლობა იქნება. იგივე გვა ბადიაურში ყველის და ჩურჩხელების რეალიზაციისთვის კვანძებთან უსაფრთხოების აგზავ უსაფრთხოების ნორმების დაცვით ხდება ჩასვლა და შესაბამისად ამ პროდუქციის რეალიზაცია პატარა ბაზრობების მოწყობა. ზალმე, იცით რამდენი კითხვა? ეს ყოფილი რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მეც მგონია რაღაც იმ კუთხეებს არ უნდა დაეკარგოს, აი ეს რაღაც ღირსშესანიშნაობები თეთრ გამორჩეულები არიან ისინი ამ შემთხვევაში გულისხმობ ეს იქნება რეწვის ნაკეთობები თუ რაღაც საკვები, რომელიც გვიასოცირდება ამა თუ იმ რეგიონთან, მაგრამ შეიძლება ნაზუქი შემთხვევაში მე მახსოვს რომ ადამიანებს იქ ჰქონდათ მოწყობილი ეს სავაჭრო წერტილები, სადაც ხოვავდნენ, ხო ძირითადად სახლების წინ იყო. ლოჯისტიკურად რასაც თქვა, ანუ კარგია, მაგრამ ლოჯისტიკურად შესაძლოა ცოტა რთულიც იყოს. აი ხელშეწყობა რომ იმქამდე მივიდნენ, რაღაცა გადალახონ, დიდი მანქანები დაჭირდებათ ალბათ სხვა შემთხვევაში, თუ სახლში ქონდათ და ნელ-ნელა გამოქონდათ, ახლა ცოტა სირთულესთან ალბათ არის ეს დაკავშირებული, ხო? კი ბატონო, ნაზუქებთან დაკავშირებით ეს ამ შემთხვევაში გვაქვს საცხოვრებელი პირობების აღდგენის გეგმაც, როდესაც ჩვენ ეს პირები გადავლენ ნაზუქების ტერიტორიაზე, მათ ვაძლევთ შესაბამის კომპენსაციას თავისი ნივთების გადასატანად. ამიტომ ეს კომპონენტიც ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს და ასევე ხევიუბისის მონაკვეთის ფარგლებში პატარა ბაზრობას ვაწყობთ ჟოლოს, მარწყვის და სოკოების გასაყიდად, რომლებიც საქმიანობდნენ ამ ტერიტორიას. დიდი მადლობა, წარმატება უნდა გისურვოთ. ისღადა გვჩენია და კეთილი მგზავრობა ჩვენს მაყურებელს, სადაც არ უნდა მიდიოთ. დიდი მადლობა, ნაყოფიერ სამუშაოდ დღეს გისურვოთ. ეს იყო რუბრიკა გზები.